გამარჯობათ, ქვენ უყურებთ გაცემა #საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. დღევანდელ გაცემას გაუძღობი მე, ივანე ბაკურაძე, მარიამ ტაგიძესთან და ჩვენი #-ის შემოქმედებით გუნდთან ერთად. მოგესალმებით. დღეს 26 მაისია, საქართველოს დამოუკიდებლობის დღე. ყველას გილოცავთ და გისურვებთ სამართლიან, თანასწორ და დემოკრატიულ სახელმწიფოში ცხოვრებას. გადაცემა დაეთმობა, გადაცემის განმავლობაში მიმოვიხილავთ დამოუკიდებლობის როგორც ისტორიულ, ასევე სოციალურ კონტექსტს ჩვენ სტუმრებთან ერთად. გადაცემის მიმდინარეობისას ვნახავთ ორ თემატურ ვიდეოს. პირველი რესპუბლიკა ჩვენი ტრადიცია პროექტის ფარგლებში მომზადებულ ვიდეო რგოლს ეხება, სადაც 1918-1921 წლის პირველი რესპუბლიკის ხორების შესახებ მოგვითხრობს. ეს ვიდეო მომზადებულია სამოქალაქო საქართველოს პროექტის ფარგლებში. მეორე ვიდეო კი ჩვენი რუბრიკის რკინის თეატრის არქივიდანაა. საქართველოს დამოუკიდებლობა ბათუმში გადაწყდა, ეს არის ვიდეოს სახელი. აქვე შეგახსენებთ, აქვე გეტყვით, რომ ჩვენ სტუმარი იქნება ნანა ბაგალიშვილი, გადაცემის მეორე ნაწილში ცოდნის კაფის დამფუძნებელია. ნანა მოგვიყვება თავისი გამოცდილების შესახებ, თუ როგორი რა პრობლემები წამოიჭრა პანდემიის დროს მუნიციპალიტეტში, სიღნაღის მუნიციპალიტეტში და ასევე სხვა დეტალებსაც მოგვითხრობს. რა თქმა უნდა, ასე რომ დარჩი ჩვენთან ერთად არ დაგავიწყოთ აქტიურობა ჩვენს Facebook გვერდზე. ახლა კი დროა ჩვენ პირველი საკითხის მიმოხილვა დავიწყოთ. 1918 წლის 26 მაისს თბილისში საქართველოს ეროვნულმა საბჭომ დამოუკიდებლობის აქტი მიიღო. მომდენო წელს კი გაიმართა დამფუძნებელი კრების მიერ პირველი არჩევნები. კრება არჩეული იყო პირდაპირი, თანასწორი, საყოველთაო, ფარული და პროპორციული საარჩევნო სისტემით. იმ პერიოდში საქართველო ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა გახდა, სადაც ქალებმა არჩევნებში მონაწილეობის უფლება მიიღეს. 1921 წლის 21 თებერვალს საქართველოს დამფუძნებელმა კრებამ საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის კონსტიტუცია მიიღო. 4 დღის შემდეგ კი წითელი არმია საქართველოში შემოიჭრა. საქართველოს დამოუკიდებლობა კვლავ ამჯერად 70 წლით დაკარგა. 1988 წელს საქართველოსში ანტისაბჭოური მოძრაობა გააქტიურდა. 1991 წლის 31 მარტს საქართველოში ჩატარდა რეფერენდუმი, სადაც მოსახლეობას უნდა გაეცა პასუხი კითხვაზე, სურდა თუ არა დამოუკიდებლობის აღდგენა. რეფერენდუმის შედეგების საფუძველზე 1991 წლის 9 აპრილს საქართველოს დამოუკიდებლობის აქტი გამოიცა. რუსეთის აგრესია საქართველოს დამოუკიდებლობის შესუსტების მიზნით 2008 წლის აგვისტოში ცვიხილეთ, სადაც რუსეთის ფედერაციამ ომი წამოიწყო ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ. მცოცავი ოკუპაციის საშუალებით რუსეთი არწყვეტს ჩვენი სახელმწიფოს სუვერენიტეტის დარღვევის მცდელობებს, რასაც გმობს და აკრიტიკებს მთელი ცივილიზებული სამყარო. გადაცემის პირველი სტუმარი ისტორიკოსი ირაკლი ირემაძე იქნება. მასთან ერთად მიმოვიხილავთ საქართველოს დამოუკიდებლობის ისტორიულ მოვლენებს, ფაქტებს, მათ მნიშვნელობას ჩვენი სახელმწიფოს დემოკრატიულ მშენებლობაში, თუმცა მანამდე შეგვიძლია ივანე ვიდეო ნახოთ. დიახ, ვიდეო ნახოთ, რომელიც რესპუბლიკა ჩვენი ტრადიცია პროექტის ფარგლებში მომზადდა. აქ მიმოხილულია 1918-1921 წლის პირველი რესპუბლიკის ცხოვრება. ნახოთ ეს ვიდეო და უკვე ირაკლისთან გავაგზავნებთ პროგრესლად აი ამ თემის შესახებ საუბარს. ასორი წელს 1918 წლის 26 მაისს ეროვნული საბჭოს სახელით ნოე ჟორდანია მოქალაქეებსა და საერთაშორისო საზოგადოებას საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადებას ქართდალეულების წერაქმის გამავრცელებელი საზოგადოების ქართული პრესის და შემდეგ უკვე პოლიტიკური პარტიების შემართება ჩვენი ეროვნული თვითშეგნება გამოაღვიძა და სახელმწიფოებრიობის საფუძველი. პირველი რესპუბლიკის სამწლიანი გამოცდილება იმდენად ფერმრთალი და უცხო გახდა ჩვენთვის, მას არც კი ვითვალისწინებთ, როცა ქვეყნის მომავალზე ვფიქრობთ. საბჭოთა ისტორიოგრაფია მეხსიერებაში პირველი რესპუბლიკის კარიკატურა ჩაგვებეჭდა. ის უნიათო და უსუსურია. დამოუკიდებელი ქვეყნის კი არა, ჟორდანიას მთავრობაა, რომელიც არაფერს მართავს და პირველი წინააღმდეგობისთანავე ემიგრაციაში გადის. პირველი რესპუბლიკის რეალური მემკვიდრეობა კი სრულიად საპირისპირო გაკვეთილს გრძნობს. დამოუკიდებლობა და დემოკრატია ჩვენი ისტორიული მდგომარეობაა. პირველმა მსოფლიო ომმა ორი იმპერიას, ოსმალეთსა და რუსეთს მოუთავა ხელი. რესპუბლიკურ და ეროვნულ იდეალებზე ახალი ქვეყნები შეიქმნა და აღორძინდა. პოლონეთი, ფინეთი, ლიეტუვა, მათთან ერთად ხელახლა იშვა საქართველოც. მაშინ დონ მსოფლიო ქაოსში სახელმწიფოს მშენებლობა მთავრობასა და მოქალაქეებს მუდმივი საომარი მოქმედებების
ეკონომიკური ბლოკადისა და ესპანური გრიპის პანდემიის პირობებში უწევდათ. არასრულ სამწელიწადში ქვეყანამ თავი უამრავ საფრთხეს აღიარა. ახალგაზრდა რესპუბლიკამ 6 სხვადასხვა მასშტაბის შეიარაღებული კონფლიქტი წარმატები დაასრულა. შეინარჩუნა კონტროლი სამხრეთ საქართველოსა და აფხაზეთზე. ჩახშო ბოლშევიკური აჯანყება ცხინვალისა და ჯავის რაიონებში. ტაქტიკური წარმატება მოიპოვა სომხეთთან მოკლეობაში. მართლაც, სანამ საბჭოთა კავშირი იძულებით ჩაყლავალდა, საქართველო ევროპის საერთო პოლიტიკურ დინებაში იყო ჩართული და ხშირად გზასაც კი უყოლავდა მას. ქალთა საყოველთაო და შეუზღუდავის არჩევნა უფლება რესპუბლიკამ პირველივე არჩევნებზე 1919 წელს გაამკვიდრა. მაშინ, როცა იტალიაში, საფრანგეთსა და ბელგიაში ეს მხოლოდ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ დააკანონეს. სოციალ-დემოკრატიული პარტია საქართველოს 1918 წლიდან ედგა სათავეში. სწორედ მაშინ, როცა სოციალისტური ტალღა ევროპაშიც ვრცელდებოდა. ის ხალხის ისეთივე მხარდაჭერით სარგებლობდა, როგორც საბჭოთა კავშირის დაშლის შემდგომ ეროვნული ძალები. კომუნისტური ტერორისაგან განსხვავებით, ისინი მტკიცედ იცავდნენ მრავალპარტიული დემოკრატიის არჩევანს. მრავალპარტიული იყო 1918 წლის 26 მაისს დამტკიცებული პირველი მთავრობაც და 1919 წელს არჩეული დამფუძნებელი კრებაც. რესპუბლიკის დიპლომატიურ წარმომადგენელთა დიდი ნაწილი ოპოზიციური პარტიის წევრები იყვნენ. ოპოზიციონერები ან დამოუკიდებელი პირები ხელმძღვანელობდნენ უმაღლეს სასამართლოს, სენატს, უსაფრთხოების სამსახურს, სახელმწიფო ბანკსა და ფინანსების ხარჯვის მაკონტროლებელ ორგანოს, სახელმწიფო კონტროლს. პირველი რესპუბლიკა არ იყო იდეალური, შეცდომაც ბევრი იყო და დღევანდელი გადმოსახედიდან ზოგი მიდგომაც სადავო. საბჭოთა ისტორიოგრაფიის ბოროტის ღაბარი პირველი რესპუბლიკის მინიატურის შესახებ ჩვენი შესაძლებლობების წმენისა და თავისუფლების ჩასაკლავად დაიწერა. რამდენადაც კრიტიკულად არ უნდა მივიღოთ პირველი რესპუბლიკის მეთაურებს, რამდენადაც არ უნდა გვტკივილდეს გული მისი აღსასრულის გამო, ერთი რამ ცხადზე ცხადი: 1921 წლისათვის საქართველოს დემოკრატიულმა რესპუბლიკამ დაამტკიცა დამოუკიდებლობა შეგრძლებია. რესპუბლიკა ჩვენი ისტორია, დემოკრატია ჩვენი ტრადიცია, ევროპა კი ჩვენი სახლია. ჩვენ ახლა ირაკლი ირემაძე, ისტორიკოსი, მკვლევარი უნდა შემოგვიერთდეს პირდაპირ ეთერში Skype-ის საშუალებით, რომელთანაც გავაგზავნებთ სწორედ აი ამ საკითხზე საუბარს. ირაკლი, საღამომშვიდობისა, პირველ რიგში გილოცავთ დამოუკიდებლობის დღეს. დიდი მადლობა, რომ ხართ დღეს ჰეშტეგის სტუმარი. გილოცავთ, გილოცავთ ასევე დამოუკიდებლობის დღეს, მიულოცავთ მაყურებელს, ასევე გილოცავთ ეთერში დაბრუნებას ამ ხანძრების შესვენების შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა. ირაკლი, ბუნებრივია საუბარი უნდა დავიწყოთ აი ამ საკითხზე, საქართველოს დამოუკიდებლობის შესახებ, დამოუკიდებლობა და დემოკრატია ჩვენი ტრადიცია პირველი რესპუბლიკის შესახებ. ბუნებრივია უნდა ვისაუბროთ, როგორია ტრადიციები, როგორი იყო პირველი ნაბიჯები, როგორ აშენებდნენ ჩვენი წინაპრები დემოკრატიულ სახელმწიფოს, აი ამ შესახებ, რომ მოგვიყვეთ ეროვნული სიმბოლიკა და კონკრეტულად 1918-21 წლის ქრონიკები მოკლედ, რომ მიმოვიხილოთ აი ამ წლების მნიშვნელობა ჩვენი სახელმწიფოსთვის. ეხლა პრინციპში ამ რესპუბლიკასთან დაკავშირებით თავი რას დღეს ჩვენთვის უნდა იყოს ყველაზე ღირებული და რაზეც აქცენტის ასე თქო დამახვილება უნდა მიმდინარეობდეს, იყო ის, რომ მან ძალიან მოკლე დროში, რაც პრინციპში ვიდეოში ვიხილეთ, ჩვენს მიმომზადებულ ვიდეოში ვიხილეთ, შეძლო ძალიან ბევრი წარმატებული რეფორმის განხორციელება. Ну, საწყობელო დღეს ჩვენთან ამ რესპუბლიკის შეფასება კვლავ ხდება იმ საბჭოთა მითების საფუძველზე, სადაც საუბარია, რომ თითქოს დამოუკიდებლობა ციდან ჩამოვარდა, თითქოს არ სურდა არავის ამ დამოუკიდებლობა და ამ დამოუკიდებლობის გამოცხადება მითუმეტეს არ იბრძოდნენ მის შესანარჩუნებლად, ეს აბსოლუტურად მითებია. დაახლოებით 1 წლის წინ ვისაუბრეთ ზუსტად თემაზე ამ მითების შესახებ. და დღეს ყველაზე მნიშვნელოვანი რაზეც პრინციპში ქართული საზოგადოება ტელესივრცე მიგვიდა პოლიტიკური ძალები უნდა საუბრობდნენ არის ის, რომ ჩვენ ამ რესპუბლიკამ 102 წლის წინ მოგცა ის გამოცდილება, რომელიც დღესაც ძალიან მნიშვნელოვანია და ყოველთვის წესით ამაზე უნდა ვამახვილებდეთ აქცენტს. ეს არის
თუ როგორ შენდება დემოკრატიული სახელმწიფო, როგორ შეიძლება სახელმწიფო აშენდეს უამრავი პრობლემის მიუხედავად და რა უნდა იყოს თქვა დემოკრატიული სახელმწიფოს მთავარი საფუძველი. ანუ ეს ინსტიტუციური მშენებლობა, რომელიც 1918 წლის 26 მაისს დაიწყო. ეს არ იყო მხოლოდ დამოუკიდებლობის გამოცხადება, ეს იყო სახელმწიფოს მშენებლობა, ძალიან ასე ვთქვათ მიზანმიმართული გაწერილი პოლიტიკური პროგრამის შესაბამისად. დიახი, ირაკლი, ჩვენ აუცილებლად გავყვებით უფრო დეტალურად თუ როგორი წყობა იყო და სხვა დეტალებს, თუმცა ასევე გასათვალისწინებელია ის ფაქტი, თუ რა ხდებოდა ამ პერიოდში ზოგადად მსოფლიოში და ჩვენს სამეზობლოში და რამდენად მოიპოვა, ასე ვთქვათ, საერთაშორისო აღიარება პირველმა ქართულმა რესპუბლიკამ. სწორედ ეს ქართული რესპუბლიკის ამ შემთხვევაში დარკული განსაკუთრებულია და მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენს გარშემო იმ პერიოდში იმდენად მძიმე პოლიტიკური და სამხედრო პროცესები მიმდინარეობდა, რომ გასაკვირი იყო რაიმე სახის სტაბილური პოლიტიკური ინსტიტუტების ან თუნდაც სტაბილური სახელმწიფოს ჩამოყალიბება. ეს არის პერიოდი, რომ შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს, როდესაც ჩვენ სამეზობლოში სამხრეთში ომი მიმდინარეობს, ფაქტობრივად სისხლისმღვრელი ომი სამხრეთსა და აზერბაიჯანის სახელმწიფო სახელმწიფოებს შორის. თავდაპირველად გამოცხადების დროს ჯერ კიდევ პირველი მსოფლიო ომი არ არის დასრულებული და ოსმალეთი კლავს ათხეს წარმოადგენს და სამხრეთ საქართველოს ნაწილი მას დაკავებული აქვს. რუსეთში მიმდინარეობს სისხლისმღვრელი ომი, ბლოკირებულია ფაქტობრივად ყველა საკომუნიკაციო არხი, ეკონომიკური კუთხით, მიგ რესურსებს მომარაგების ან იმ რესურსების, რაც მაშინ საქართველოს გააჩნდა და სოფლიოში საკმაოდ მნიშვნელოვანი იყო, როგორც მანგანუმი და ქვანახშირი ვთქვა. ამ ყველაფრის ფონზე, ანუ ბლოკადის ფონზე, გარშემო არეულობის ფონზე და ომების ფონზე, რაც მიმდინარეობს ჩვენს გარშემო, ჩვენ პოლიტიკურ ასპექტმა პრინციპში შეძლო და ასე ვთქვათ მაქსიმალური მობილიზების შედეგად დაიწყო სახელმწიფო მშენებლობა. ეს სამეზობლოს რაც შეეხება და ევროპაში ჯერ კიდევ ომი მიმდინარეობს, ჯერ კიდევ არ არის დასრულებული და ფაქტობრივად ყველაფერი მოშლილია განსაკუთრებით ევროპის ნაწილში. ამის ფონზე კიდევ უფრო რთული იყო სახელმწიფო მშენებლობის დაწყება და ის პრობლემები, რაც საქართველოს წინაშე იდგა, იგივე რესურსების ნაკლებობა და სხვა ძირითადი პრობლემები იყო მთელი, ასე ვთქვათ, სოფლიოს წინაშე. ირაკლი, საქართველოს პრობლემა. დიახ, ირაკლი, თქვენ როგორც თქვით, ჩვენ ერთი წლის წინაც საუბრობდით იმ მითების შესახებ, რომელსაც საბჭოთა კავშირი, შემდეგ კი რუსეთი, მოკლედ აქტიურად ავრცელებს იმისთვის, რომ დააკნინ პაროთ პოსტსაბჭოთა დამოკიდებულ საქართველოში კარგად მიმდინარეობს ამ ეფექტივირება განსაკუთრებით. თქვა ეს მითები მაქსიმალურად, აი პროპაგანდის ნაწილია და ყოველნაირად ცდილობენ, რომ ის წლები, რაც პირველი რესპუბლიკის დროს იყო, ის მიღწევები, რაც აი ამ პერიოდში განხორციელდა, მაქსიმალურად რაღაც ჩრდილი მიაყენოთ, აი ამ მითების შესახებ, რომ ვისაუბროთ და მაყურებელს რამდენიმე მითი, რომ ეხლა და მსხვილოდ პირდაპირ ეთერში. ივანე, ანუ ეს არის პრობლემა, რომელიც ჯერ საბჭოთა სისტემამ შექმნა მისთვის ასარგებლოდ, იმიტომ რომ მაყურებელს შეგვიძლია ვუწყოთ, რომ იგი 20-იან წლებში ჯერ კიდევ საზოგადოებაში, ქართულ საზოგადოებაში არსებობდა ფოლკლორულადაც კი, იგივე ჯორდანიაზე ლექსები, იგივე ამ პირველ რესპუბლიკაზე საუბარი, მით უმეტეს 24 წლის აჯანყების შემდეგ და ამიტომ საბჭოთა პროპაგანდამ კიდევ უფრო გაზარდა წნეხი, რომ მაქსიმალურად მოხარიქვან თემების გაშავება და ეს წარსულის გამოცდილება მაქსიმალურად დავიწყებულიყო და სამწუხაროდ ნაკლები ახსნახ უკვე ის რაც 90-იან წლებში ხდებოდა, ეს ნაციონალისტურ ტალღაზე კვლავ საბჭოთა ნარატივის გამეორება. ერთის მხრივ დავუმეჩვენ საბჭოთა კავშირი და გამოვედით, მაგრამ ის ნარატივი სამწუხაროდ დარჩა საზოგადოებაში და დღესაც მოდის. მითები საკმაოდ ფართია, დაწყებული ვთქვათ დამოკიდებლობის გამოცხადება არ სურდათი, გაგრძელებული იმით, რომ თითქოს მართველ პარტიას არ უყვარდა ქართული ენა, დევნი და არ სურდა სახელმწიფო საშენება, არ იბძოდნენ სახელმწიფოსთვის და რაც თავარია ბოლოს გაიქცა და ასე შემდეგ. ერთი ის, რომ მითია თითქოს დამოკიდებულების გამოცხადება არ სურდათ, იმიტომ რომ ამის წინაპირობების შემთხვევაში ამის გამოცხადებაზე 17 წელს უკვე საუბრობდნენ, მაგრამ ეს იმდენად მოულოდნელად ვითარდებოდა მსოფლიოში, ვითარდებოდა იგივე რუსეთის იმპერიაში 17 წლის განმავლობაში, რომ აქ დამოკიდებულებაზე საუბარი მაინც რთული იყო და არც ერთი გარდა იმ ქართული კომიტეტისა, რომელიც ასვალგარეთ მოქმედებდა, რომელსაც ქვეყნის შიგნით არ ჰქონდა პოლიტიკური გავლენა, ვერც ერთი პასუხისგებლიანი პოლიტიკური ძალა ვერ იყო და 1918 წლის ბოლოსაც კი, რომ საქართველოს დამოკიდებულების გამოცხადება და მით უმეტეს შენარჩუნება შესაძლებელი იყო. ეს ერთადერთი მოხდებოდა დიდი ქვეყნის მფარველობისა თუ მხარდაჭერისა, რაზეც პრინციპში 17 წელს იყო პოლიტიკური ძალათა შორის საუბარი, თუმცა ფაქტი მოხდებოდა
შესაძლებელი იყო საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადება და ეს ასე ვთქვათ თანდელი პოლიტიკური პროცესების შედეგად უკვე 18 წლის მაისში სრულიად შესაძლებელი იყო, როდესაც გერმანიამ გამოთქვა ინტერესი საქართველოს ასე ვთქვათ სატრანზიტო და საკომუნიკაციო სივრცის მიმართ და ამასთანავე ასე ვთქვათ დაცვის შესაძლებლობა შესთავაზა. იგივე რომ მაყურებლისთვის რო გასაგები იყოს, რომ დაუხედავთ 1917 წლამდე ვთქვათ პოლიტიკურ რუკას, ევროპაში ძალიან ცოტა ჩვენი ასე ვთქვათ ზომის და პატარა ერის სახელმწიფოები არსებობს, იმიტომ რომ ამ პერიოდის ოფიო ეს ამ პერიოდის ოფიო ეს არის იმპერიების ასე ვთქვათ ეპოქა, ჯერ კიდევ პირველი ოფიო მის დასრულებამდე და იქ მცირე სახელმწიფოების ადგილი ფაქტობრივად პოლიტიკურ რუკაზე არ მოიძებნა. ეს რაც შეეხება დამოკიდებულების გამოცხადებას, შემდეგ რაც შეეხება არ სურდათ მათ არ უყვარდათ ხარტვიანა, ეს არის აბსოლუტური მითი, იმიტომ რომ პირიქით ევროპელი მეცნიერები დღესაც პირველ რესპუბლიკის ხელისუფლებას მოიხსენიებს როგორც ნაციონალისტურ ხელისუფლებას და ამას აქვს გარკვეული საფუძვლები, გამომდინარე იქიდან რომ აქ შემოღებული იქნა 18 წელს სახელმწიფო ენად ქართული, მოხდა მთელი ადმინისტრაციის დაქართულება, სწავლა-განათლების ქართულინაზე გადაყვანა, მიუხედავად იმისა, რომ მაქსიმალურად ხელი ეწყობოდა ეთნიკური უმცირესობების ასე და კულტურულ საგანმანათლებლო უფლებების დაცვას, ისევე როგორც სამოქალაქო უფლებების, მაინც მოხდა მასობრივი ნაციონალიზაცია, როგორც იყო ენის საკითხი, განათლების საკითხი, იგივე გეოგრაფიული არეალების სახელის ცვლილება, აბრების ცვლილება ქართულ ენაზე, მთელ თბილისი და სხვა დიდი ქალაქების აბრები, მოხდა რუსულ ენოვანიდან ქართულ ენაზე გადატანა, ქუჩების სახელების გადარქმევა, როგორც იყო თქვა რუსთაველის ქუჩის დარქმევა და სხვადასხვა ქართველი ასე ვთქვათ გამოჩენილი პირების ქუჩების სახელწოდებები, ანუ ეს ნაციონალისტური პოლიტიკა არსებობდა და ეს მითია თავისუფლად შეგვიძლია ვთქვათ. რაც შეეხება არც უდა საქართველოს შეიძლება ირაკლი ჩვენ ასევე გავყვეთ ამ მითებს იმ მიმართულებითაც თუ როგორი იყო კულტურული ცხოვრება იმ პერიოდის განმავლობაში, განათლების შესახებაც ახსენე, საინტერესოა რა ადგილი ეჭირა განათლებას, ადამიანების უფლებებს როგორ ექცეოდა ყურადღება და პირველ რესპუბლიკასთან დაკავშირებით ასევე ხშირად მოგვდის და ასევე ვიდეოშიც იყო ნახსენები კონკრეტულად ქალთა უფლებრივი მდგომარეობა მათი ჩართულობა პოლიტიკაში როგორი იყო? აქ მთავარი ამ ქალთა ჩართულობაზე მაინც საკმაოდ საუბრობთ ჩვენ საზოგადოებაში და ერთგვარად სიამაყის ნობას გვაქვს, მაგრამ მეორე არის ეს სწორედ განათლების საკითხი, ფაქტობრივად არ ვაქცევთ ყურადღებას. არა და პირველ რესპუბლიკის დროს მოხდა ის დიდი ძვრები, რამაც პრინციპში შემდეგ უკვე საზოგადოებაში განათლების როლი გაზარდა. ზოგადადაც 1918 წლის ივნისიდან გაცხადდა, ნუ გამოცხადდა დამოკიდებულების გამოცხადებიდან მალევე, რომ ვერ აშენდებოდა ვერანაირი დემოკრატიული სახელმწიფო, თუ არ შექმნებოდა მას საყოველთაო განათლების სისტემა, თუ არ იქნებოდა მას პროგრესზე დამყარებული, ასე პროგრესზე ორიენტირებული განათლების სისტემა, და სწორედ რესპუბლიკის დემოკრატიზაციის პირველი ტალღა დაკავშირებული იყო თვითმმართველობების გაძლიერებაზე, იმიტომ რომ დემოკრატია ქვემოდან უნდა წამოსულიყო და მეორე საფუძველი ეს იყო საყოველთაო განათლება. გამომდინარე იქიდან, რომ 17-18 წლამდე ძალიან ცოტა სკოლა იყო საქართველოში და მოსახლეობის აბსოლუტურ უმრავლესობას განათლებას ხელი არ მიუწოდებოდა, დაახლოებით 70-80%. პირველი ტალღა იყო სწორედ ეს, რომ უნდა შექმნილიყო ბევრი ახალი სკოლა, უნდა გაქართულებულიყო და მშობლიურ ენაზე მიეცათ საშუალება და ეს განათლების რეფორმა შემდეგ მისცემდა სახელმწიფოს მყარად ასე ვთქვათ დემოკრატიზაციის პროცესის დატარების საფუძველს, იმიტომ რომ თუ მას არ ეყოლებოდა თქვა თუნდაც წერაქვთვის ცოდნე მოქალაქეები, განათლებული მოქალაქეები იქ დემოკრატიაზე და დემოკრატიზაციის ასე ვთქვათ შემდეგ ტალღებზე რთული იყო საუბარი და გადარჩვაც. ანუ ეს იყო ერთ-ერთი მთავარი განათლება აღიარებული იქნა უფლებად და ყველა მოქალაქე, საქართველოს ყველა მოქალაქე, განსაკუთრებით სასკოლო ასაკის ფონეს, უნდა შეძლებოდა განათლების მიღება. ტექნიკური პოლიტიკა ორიენტირებული იყო იმაზე, რომ 1923 წლისთვის ეს განათლების რეფორმა არ იყო ერთწლიანი და ორწლიანი, 23 წლისთვის საქართველოში არ უნდა ყოფილიყო მოსწავლე, სასკოლო ასაკის ადამიანი, რომელიც სკოლის გარეშე დარჩებოდა და ვერ მიიღებდა თუნდაც მინიმალურ დაწყების განათლებას. დიახ, ირაკლი, ჩვენ მცირე დრო გვაქვს, აი ამ ნაწილისთვის აუცილებლად შეჯამების სახით შემაჯამებელი კითხვით უნდა გადმოვიდეთ თქვენთან. ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ ხშირად ახლა მე პირადად შემხვედრია, რომ თითქოს მოქალაქეები ულოცავენ 102 წლის, ანუ 102 წლად მოიხსენიებენ ამ დამოუკიდებლობის პერიოდს, თუმცა ჩვენ არ უნდა დაგვაუწყეს საბჭოთა კავშირის მიერ ანექსირება 70 წლიანი ეს პერიოდი ფაქტობრივად აი უნიშნელოვანესი წვეტა. თქვენ ასევე ისაუბრეთ 90-იანების პერიოდზეც. შემაჯამებელი კითხვა არის შემდეგში, რა ისწავლა სახელმწიფომ სწორედ თუნდაც პირველი რესპუბლიკიდან, თუნდაც აი ამ 70 წლიანი წვეტისგან რა დარჩა, იზიარებს თუ არა იმ ღირებულებებს დღევანდელი სახელმწიფო, რაც ჩვენ 1918-21 წლებში ჰქონდა, საუბრობდით თანასწორობაზე, სოლიდარობაზე, განათლებაზე და სხვა მნიშვნელოვან ფუნდამენტურ პრინციპებზე, რომელიც დემოკრატიულ სახელმწიფოს უნდა ახასიათებდეს. თქვენი შეფასება როგორია, რა უნდა ისწავლოს დღევანდელმა სახელმწიფომ?
სამსახურო დრომანდელი სახელმწიფო არ გძნობს მემკვიდრეობას არც პოლიტიკურად და არც ამ ისტორიული კუთხით და განსაკუთრებით მე გასაწყისში მცადე ამ თემის ასე ვთქვათ წამოყენება რომ დრომანდელი სახელმწიფო არ ასე ვთქვათ გძნობს პირველ რიგში იმ პოლიტიკურ მემკვიდრეობას რომელიც სამწუხაროდ ამ ბოლო 30 წლების ასე ვთქვათ პოლიტიკური კრიზისებისათვის ძალიან გამოსადეგი იქნებოდა but is rats iqo konsensusis gzit politikuri gadatsvotlebis ase vtkat da zogad institutsiebis shenebloba is rom ar qopiliqo konkretul kholod et partiaze dapuzneboli is rats pirvel respublikas konda koalitsiis mtavrobis sakhit rats shemdeg iqo rom pasporskebeli tanandobaze opozitsiuri tsarmadgebi zalyan khshirad inishnebodin gasakutsrebit makontrolde tanandobaze rogorits iqo ironuli banki kontroli samsakhuri vtkat igive sasamartlo uqeba ushishrobis samsakhuris ki ან ეს არის ის მემკვიდრეობა, რომელზეც წესით უნდა ხდებოდეს ეს საქართველოს პროპორციული არჩევნების საკითხიც. დიახ, ახლა ეს ყველაფერი, ეს პროპორციული არჩევნები იყო იმისთვის, რომ მაქსიმალურად ყველა ხმა ყოფილიყო ასახული და არ ყოფილიყო დაკარგვა და ყველა პოლიტიკურ ძალას, რომელსაც გარკვეული რაოდენობის მოსახლეობა მაშინ დაახლოებით 4000-მდე მოქალაქე უჭერდა მხარს, ასახული იყო შესაბამის საპარლამენტო მანდატზე. და ეს თავი რასაც ჩვენ დღეს სამწუხაროდ ვერ ვცნობთ ამ პირველ რესპუბლიკასთან კავშირში და რაც აუცილებელია დღევანდელ პოლიტიკურ რეალობიდან გამომდინარე, ეს არის რომ უნდა მოხდეს პოლიტიკურ ძალთა კონსენსუსი, თუ რა გზით ვითარდება სახელმწიფო და პასუხისგებლობის გადანაწილება უნდა მოხდეს არამხოლოდ ერთ პოლიტიკურ ძალაზე, არამედ ყველა პასუხისგებელ პარტიაზე, რომელიც პოლიტიკურ სისტემაში არის. ეს იყო პირველ რესპუბლიკის პერიოდში, მიუხედავად იმისა, რომ 84% მხარდაჭერა ჰქონდა ერთ პარტიას სრულიად დემოკრატიულ არჩევნებზე. ამისთან მიუხედავად ის მცირე პარტიები, რომლებიც თქვა რაღაცა ძალაუფლებას მაინც გააჩნდა და მხარდაჭერა გააჩნდა, ჩართულიყვნენ პროცესში. ისინი არ იყვნენ გარიყული და ეს აძლევდა პრინციპში იმის საფუძველს, რომ ქვეყნის შიგნით 1921 წელს არასდროს არავითარი საფუძველი ან გადატრიალების, ან არასტაბილურის პოლიტიკურის და ის რაც მოხდა 21 წელს იყო წმინდად გარე სახელმწიფო, ასე ვთქვათ, რუსეთის სახელმწიფოს მხრიდან გარე აგრესია და ოკუპაცია და არავითარი შიდა გადატრიალება ან შიდა არასტაბილურების შედეგად უცხო ძალის შემოსვლა. დიდი მადლობა ირაკლი. ირაკლი ირემაძე იყო ჩვენი სტუმარი, ისტორიკოსი, მკვლევარი და ვსაუბრობდით პირველი ქართული რესპუბლიკის შესახებ, თუ როგორი იყო ის, რა ვისწავლეთ, რა დავიმახსოვრეთ. დიახ, ჩვენ შეგვიძლია ხა ნახოთ, შემოგთავაზოთ რუბრიკა რკინის თეატრის არქივიდან, ჩვენი რუბრიკა, რომელსაც ჩოთა გუჯაბიძე ამზადებდა, საქართველოს დამოუკიდებლობა ბათუმში გადაწყდა თემატური ვიდეო, ჩვენ უყუროთ აი ამ ვიდეოს და უკვე შემდეგ ჰეშტეგზე გავაგრძელებთ საუბარს. საქართველოს დამოუკიდებლობა ბათუმში გადაწყდა. 1917 წლის რევოლუციით რუსეთის იმპერია დაიშალა. საქართველოს, სომხეთმა და აზერბაიჯანმა ამიერკავკასიის დამოუკიდებელი რესპუბლიკა შექმნეს. 1918 წლის 6 მაისს ამიერკავკასიის სეიმის 55-კაციანი დელეგაცია ბათუმში ჩამოდის. ოსმალეთის იმპერიას ბათუმი ოკუპირებული აქვს. ბათუმი ბრძოლით დავთმეთ. ქალაქში ყველა ამუნძე ლაპარაკობს, ყვებიან ჩოლოქის ბრძოლაზე, სადაც ოსმალეთის დიდი ზარალი ვანახეთ, ყვებიან ოზურგეთის ოპერაციის უდროულ შეჩერებაზე, სადაც ცოტაც და იგი უკანვე განმოდიოდა ჩვენს ხელში. იმასაც ამბობენ, რომ ბრძოლა საერთოდ უადგილო იყო და ამზერმეთმა მცდელობამ იქნება თურქთან მომავალი მოლაპარაკება წაახდინოს. ასე იყო თუ ისე, ბრძოლა აღარ შეგვეძლოდა, სიტყვით უნდა დაგვებრუნებინა სამშობლო. დელეგაცია მატარებლის შემოვიდა ბათუმში. მატარებელზე თეთრი დროშა ფრიალებდა. ჩამოხდნენ ზღვის პირად, ჰოტელ ორიენტალში. დელეგაცია კი მრავალრიცხოვანი იყო, მაგრამ ნამდვილი დელეგატი საქართველოდან მხოლოდ ორი იყო: აკაკი ჩხენკელი და ნიკო ნიკოლაძე. გარდა ბათუმისა, ოსმალეთი ახალციხისა და ახალქალაქის მაზრებზე აცხადებდა პრეტენზიას. ამ პირობების მიხედვით ოსმალეთი მთელს კავკასიაზე კონტროლს უზრუნველყოფდა, ამიერკავკასიის რკინიგზაზე და ბაქოს ნავთზე. ოსმალეთის ამ გეგმას ზავი და მეგობრობის ხელშეკრულება ერქვა. მოლაპარაკებას ისიც ართულებდა, რომ ამიერკავკასიის სამივე ქვეყნის დელეგაცია სხვადასხვა აზრი ჰქონდა და შეთანხმების მცირედი შანსიც კი არ არსებობდა. გარდა ამისა, სომხეთს და აზერბაიჯანს ცალ-ცალკე ჰქონდათ პრეტენზიები ქართულ მიწებზე და გადათქმას არ აპირებდნენ. მოლაპარაკება გრძელდება ბათუმის საკრებულოში. საქმეს საიმედო პირი არ უჩანს. 19 მაისს საქმეში გერმანია ჩაერია და გენერალმა ფონ ლოსოვმა შუამავლობა იკისრა. 24 მაისს ფონ ლოსოვი ატყობინებს საქართველოს დელეგაციას, რომ მისი ყოველი მცდელობა ოსმალეთთან მოლაპარაკებისა უშედეგო დასრულდა. 25 მაისს გენერალმა გემით დატოვა ბათუმი. დარჩა ერთადერთი გზა,
ბათუმში საქართველოს დელეგაციამ და თბილისში ეროვნულმა საბჭომ თავზეხელაღებული ნაბიჯი გადადგეს და საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადება მოამზადეს. მაგრამ ეს ჯერ იმდენად საიდუმლოა, რომ ამიერკავკასიის სეიმის წევრებმაც კი არ იცი. 26 მაისის 21 საათზე ამიერკავკასიის დელეგაციამ ოსმალეთის ბოლო ულტიმატუმი მიიღო, რომ დაუყოვნებლივ მიგვეღო უკლებლი ყველა წინადადება. ამასთანავე ძველ მოთხოვნებს ოსმალებმა ნახიჩევანის მაზრაც დაუთეს. ულტიმატუმის მიღების დროს ამიერკავკასიის რესპუბლიკა აღარ არსებობდა. არ არსებობდა სახელმწიფო, რომელთანაც ოსმალეთს პრეტენზიები ჰქონდა. საქართველოს დამოუკიდებლობა 4 საათის გამოცხადებული იყო. ოსმალეთმა აღიარა დიპლომატიური მარცხი, მაგრამ მხოლოდ დროებით. სასტუმრო ორიენტალი, სადაც ქართული დელეგაცია ცხოვრობდა დანგრეული. ბათუმის საკრებულო, სადაც საქართველოს დამოუკიდებლობა გადაწყდა დანგრეული. საქართველოს დამოუკიდებლობა ბათუმში გადაწყდა. ჩვენ ვნახეთ ვიდეო რკინის თეატრის არქივიდან. ახლა კი ვნახოთ ლევან დევაძისა და გოჩა კვაჭაძის მიერ მომზადებული გამოკითხვა. ისინი ბათუმში მცხოვრებ ადამიანებს კითხვით მიმართეს, თუ რას ნიშნავს მათთვის დამოუკიდებლობა და რა სურვილები აქვთ საქართველოს მომავალთან დაკავშირებით. ჩვენ შეგვიძლია ეს გამოკითხვა ვნახოთ და უკვე შემდეგი ჰეშტეგი დაგიბრუნდებით. დაცოდავი საქართველო, დღეს დიდი დღე არის. ასეთი დღე 26 მაისი არის. მერტმა დალოცოს, დალოცოს ჩვენი საქართველო თავისი კარგი ხალხით, თავისი კარგი მოდგვი და ჯილაკით რა. დამოუკიდებლობა არის ჩვენი მომავალი და დამოუკიდებლობა ასევე ნიშნავს ჩვენი ერის ბედნიერებას და ბოლომდე დამოუკიდებელი არ ვარ სხვა, მაგრამ იმედია რომ მალე ვიქნები დამოუკიდებელი. იმედი არ უნდა დავკარგოთ. ამოვიჩქით სული რა. ყველა სუსურებ მოთმინებას, სიყვარულს ერთმანეთის მიმართ, ნდობას. ყველაფერ კარგს რა, იმედით ვიყოთ. მოუთხილდეთ ერთმანეთს. გულოცავ კლიენტ საქართველოს და რა ვიცი სულ თავისუფლებისთვის გვესრომოს და მოგვეპოვებიოს. გამთლიანებას, აღორძინებას, ქართული ხალხის სიკეთეს. რიმს მეც ხასიათს ქართველობას, ქართველობას უსურვებ. ყველაფერს საუკეთესოს უსურვებ ქართველ ხალხს. ჩვენი დიდი ხნის ოცნებაა დამოუკიდებლობა. მივიღეთ, წაგვართვეს ძალიან მალე და ახლა ისევ დავიბრუნეთ. და ახლა დავიწყოთ უნდა აშენება ქვეყნის, აღმშენებლობა. რომ წარმატებებს მივაღწიოთ. კორონავირუსთან დავამარცხეთ, ნამდვილად გავიმარჯვეთ. ჩვენი მთავრობის ძალიან დიდი მიღწევაა. მიღწევათ მიმაჩნია და აწი თალბად გაგრძელდება აღშენებლობა ქვეყანაში. სეკეთეს შვიდობას და ნამდვილ თავისუფლებას და დამოუკიდებლობას ნამდვილს. ამისთვის ვართ მოწოდებული და ამაზე უნდა ვიოცნებოთ და ვიღვაწოთ და ვიბრძოლოთ და ვიშროთ. ძალიან მნიშვნელოვანია ეს დღე ჩვენი ქვეყნისთვის დამოუკიდებლობის დღე და უსურვებ ყოველთვის დამოუკიდებელი ყოფილიყოს. Ну, ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი დღეა ეს და ჩემთვის დამოუკიდებლობა იმას ნიშნავს, რომ ვარ ქართველი, ქართულად ვლაპარაკობ და ვიღაცა არ მკარნახავს, ვინ ვიყო. და პირველ რიგში ვითხოვდი, რომ ასე ვთხოვდი უფალს, რომ მერც ეკურთხებია საქართველო, რომ ის სულიერათაც თავისუფალი ყოფილიყო. დამოუკიდებლობის დღეს მოგილოცავთ პირველ რიგში თქვენ, ჩვენ ქვეყანას და მთელს, თქვენ საქართველოს. საქართველოს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა ჩემოსმოვ რა. ნახდათ, მიხარია და მიჟგულის უსურ გამოსული ახლა რომ დღევანდელი დღე მიხარია და აღნიშნავთ იმის, მაგრამ ნამდვილად ხემჩენარები დავურგეთ მაგიჟგულს რომ დამოკიდებლობის დღე აღნიშნა დღეს. მადლობა ლევან დევაძეს და გოჩა კვაჭაძეს ამ გამოკითხვის მომზადებისთვის და კიდევ ერთხელ გილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღე და ახლა დროა ჩვენ შემდეგ ჰეშტეგზე გადავიდეთ. ივანე, ჩვენ საუბრობდით პირველი რესპუბლიკის მნიშვნელობაზე, იმ ღირებულებებზე, რაც სამართლიანობას, თავისუფლებას და სოლიდარობას გულისხმობს. კიდევ ერთი საკითხი დამოუკიდებლობის არის საზოგადოების სოციალური დამოუკიდებლობა, რაც გამოიხატება უკიდურესი სიღარიბისა და ეკონომიკური უთანასწორობის მინიმუმამდე დაყვანაში.
Coronavirus-ის პანდემიამ კარგად დაგვანახა ის სოციალური ჯგუფები, რომელთა ყოფაც ყველაზე მეტად გაუსაზრისია ჩვენ საზოგადოებაში. ხანდაზმულები, ჩვენი თანამოქალაქეები რესურსების არარსებობით, ინფორმაციული ვაკუუმით და ხირსეული მხარდაჭერის გარეშე ბედის სანაბარად არიან დარჩენილი დღევანდელობაში. სოციალური სივრცეები კი, სადაც ისინი გაძლიერდებიან, მიიღებენ მხარდაჭერას ძალიან ცოტა. გადაცემა ჰეშტეგს პანდემიის ჟამს სოციალური საწარმოს ცოდნის კაფეს დამფუძნებელმა ნანა ბაგალიშვილმა ვიდეობლოგი მოგვიმზადა, სადაც ის ხანდაზმულების უიმედო ყოველდღიურობაზე გვესაუბრება, აგრეთვე გვიყვება იმ სივრცის შესახებ, რომელიც ცდილობს მოქალაქეებში სოლიდარობის გრძნობის გაღვივებას და ერთობლივად იმ ფუნქციის გააზრებას, რაც სახელმწიფოს აკისრია, თუმცა ჯეროვნად ვერ ასრულებს. ჩვენ შეგვიძლია ეს ვიდეობლოგი ვიხილოთ და შემდეგ უკვე კაფის საშუალებით თავად ნანაც შემოგვიერთება და უფრო მეტად გვეტყვის ცოდნის კაფის აქტივობების შესახებ. ვის შეხო პანდემია ყველაზე რთულად? ანუ ჩვენი გუნდი, ცოდნის კაფის გუნდის საგადაწყვეტილებით ყველაზე რთულად ეს მარტოხელა ხანდაზმულებს შეხოთ და ყველაზე რთულად ასევე შეხოთ იმ ბავშვებს და ახალგაზრდებს, რომელთაც არაფერი არ დაუშავებიათ, რომ დაიბადნენ გაჭრობულ ოჯახებში, არ აქვთ კომპიუტერები და ვერ ერთვებიან საგაკვეთილებ პროცესში და ამ ჯგუფზე სახელმწიფომ დახუჭა თვალი. ასევე ასეთივე რთულ მდგომარეობაში არიან მარტოხელა ხანდაზმულები, რომლებზეც ბაზები სახელმწიფოს არ აქვს და არ ვიცით დღეს რამდენი მარტოხელა ხანდაზმული შიმშილობს ჩვენ ქვეყანაში. და პანდემია, როგორც კი ესეგე, ძალიან მძაფრი გახდა ჩვენ ქვეყანაში. ჩვენი გუნდი გადაწყო იმაზე, რომ ამ მარტოხელა ხანდაზმულების პრობლემებს, ეპას პრობლემზე ეპასუხა და პირველი რაც გვინდოდა გავაკეთეთ ის, რომ ამ ხანდაზმულების აღრიცხვა სიღნაღის მუნიციპალიტეტში და შემდეგ დარეკვა და გაგება, ვის უჭირს საჭმელი და ვის უჭირს სხვა რა. და შედეგად 152 ხანდაზმულს მიუტანეთ ერთი თვის სასურსათო მარაგი და დაახლოებით 200-მდე მოქალაქემ ჩარიცხა მათი საკვების სასურსათო მარაგის თანხა და მადლობა კიდე გადავხადოთ მათ, იმიტომ რომ ზუსტად მათ მიგანეს, უბრალოდ ჩვენ ვიყავით ერთგვარი ხიდი და დამაკავშირებელი ამ ხანდაზმულებთან. მაგრამ აღმოჩნდა ის, რომ ტელეფონზე ვერ უკავშირდებოდეთ ბევრ მარტოხელა ხანდაზმულს, იმიტომ რომ ჩვენ თავიდან ვიფიქროთ, რომ ნომრები არ ქონდათ, კერდა ვერ უკვეოდით, რომ რა ქონდათ ნომერი და მერე აღმოჩნდა, რომ ამ ხანდაზმულებს უბრალოდ საერთოდ არ აქვს ტელეფონები და ვერ უკავშირდებით ჩვენ და თვითონაც ვერ ახერხებენ სასტრაფოში ან სხვა სამედიცინო გადაუდებელი ზარების განხორციელებას. და გადავწყვეტეთ ახლა, რომ უყიდოთ ყველა მარტოხელა უტელეფონო ხანდაზმულს ტელეფონი და დავიწყოთ კამპანია აჩუქე ხანდაზმულს ტელეფონი. და ძალიან სასიხარულეა ის, რომ ჩვენმა თანამოქალაქეებმა სიღმაღის მუნიციპალიტეტში უკვე ყველა მარტოხელა ხანდაზმულს შეუგროვეს ფული, რომ ახლა გადავწეთ მომდენო კვირაში ტელეფონები. მაგრამ კიდევ ერთი პრობლემა, რომელიც იმაზე მძიმეა, ვიდრე ალბათ ახლა ჩვენ ნებისმიერ ჩვენთანაც წარმოგვიდგენია, რომ ამ ხანდაზმულების 20% არ აქვს ტელევიზორიც. ესე იგი, ვერ იგებენ რა ხდება მათი ჩაკეტილი მოკლედ სახლის სივრცის მიღმა, რა არის ეს ვირუსი, რამდენად სახიფათოა თუნდაც და რა ხდება საერთოდ ქვეყანაში და მსოფლიოში და მხოლოდ ყურმოკვრით იციან რა რელსებზე დგას ჩვენ დანარჩენი სამყარო, ხო? ამიტომ ვისაც სურვილი გაქვთ, რომ თქვენი ძველი ტელევიზორი, რომელიც უკვე გამოცვალეთ, რომ გადასცეთ ხანდაზმულებს და დააკავშიროთ დანარჩენ სამყაროსთან, გთხოვთ, რომ ესე იგი, ჩვენ Facebook გვერდზე ცოდნის კაფეზე შემოიჭრით და გეტყვით იქ, სად დატოვოთ და უკვე მე მოგიყვებით ამ ხანდაზმულებზე, რა თქმა უნდა, რომელსაც თქვენ აჩქებთ ტელევიზორებს. გასწორებული სახით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენი ქვეყანაში ხანდაზმულები არიან ჩაბათქოს უფლება ჩამორთმეულები, იმიტომ რომ ერთადერთი უფლება, რაც დაუტოვეთ, არის არჩევნებზე ხმის მიცემის უფლება. დანარჩენი ამ ხანდაზმულებს ჭირდებათ ჩვენ საზოგადოებაში რესოციალიზაცია, იმიტომ რომ ისინი ჩვენ ხედავთ, რომ დავდივართ კაფეებში, რესტორნებში, გამოფენებზე, შოპინგ ცენტრებში და ისინი არცად არ გვხვდებიან, არა და ეგენი არიან ჩვენი საზოგადოების 16%. და სადღაც უნდა ვიცოდეთ, რომ 10-დან 1-ი აუცილებლად უნდა გვხვდებოდეს ყველგან ხანდაზმული საჯარო სივრცეებში, მაგრამ ისინი არიან უჩინარი, დამალული და ჩვენს საზოგადოებაც რატომღაც უკარნახობთ ხოლმე, რომ მათი ადგილი არის სახლში, მაგრამ რეალურად ამ ხანდაზმულებს და ცოდნის კაფის გამოცდილება მათ საჩვენა, იმიტომ რომ აქ სხვადასხვა მოკლედ ახალგაზრდულ კლუბებთან ერთად არის ხანდაზმულთა კლუბი. აქ ისინი ძალიან დიდი ინტერესით და დიდი სიხარულით მოდიან ხოლმე, რომ მიიღონ
ჩვენ ახალი განათლება, ახალი ცოდნა და გამოცდილება გაცვალონ ერთმანეთში და ჩვენ გვჯერა რომ ადამიანი სადამ არის ცოცხალი, მანამ მას აქვს სურვილი და უფლება რომ ისწავლოს, განვითაროს და საკუთარი ცოდნა სხვას გაუზეროს და მიიღოს ახალი ინფორმაციაც. თქვენ იხილეთ ვიდეობლოგი ცონის კაფის შესახებ და ვიდეობლოგის ავტორი ნანა ბაგალიშვილი და ასე ცონის კაფის დაფუძნებელი პირდაპირ ეთერში გვირთება Skype-ის საშუალებით. ნანა, საღამშვიდობისა. საღამშვიდობისა. გილოცავთ პირველ რიგში საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს და მადლობა რომ ხართ ჰეშტეგის სტუმარი დღეს. მეც გილოცავ თქვენ მაყურებელსაც უროცა და განსაკუთრებით თქვენ გუნდს უროცა. მაგრამ დამოუკიდებელი საქართველოში დამოუკიდებელი მედიის არსებობისთვის ძალიან წარმატებულა და ძალიან ბევრს იბრძვით და მადლობა თქვენ ძალიან დიდი ძალისხმევისთვის. მოკლედ ეს გზა როგორც აღმოჩნდა არ არის რაღაც ეს სასრული გზა, არის დაუსრულებელი მუდმივი ბრძოლა ჩვენი ქვეყნის სხვადასხვა ეტაპზე სხვადასხვა ხარისხის დამოუკიდებლობის მოსაპოვებლად. ნანა, მადლობა დიდი. ნანა, კითხვით გადმოვალთ თქვენთან, ჩვენ საუბრობთ დღეს მოკლედ პირველი რესპუბლიკის შესახებაც ვისაუბროთ, ასე ვისაუბროთ იმისთვის, რომ დამოუკიდებლობას სხვადასხვა ასპექტი აქვს, ეს იქნება ეკონომიკური, კულტურული, სოციალური დამოუკიდებლობა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი და ჩვენ ვიდეოში ვნახეთ, რომ მათ შორის პანდემია, რომელიც არის სოფლიოში და ყველაზე რთულად პირადად თქვენი მაგალითთან გამომდინარე შეეხო ხანდაზმულებს. აი ამ მიმართულებით გვინდა თქვენთან საუბარი, ამდენად არიან ისინი დამოუკიდებლები, რა გამოწვევების წინაშე დგანან, ის საკითხები, რაც ჩვენ ვიდეოში ნახეთ, დაიმატა თუ არა კიდევ რამე პრობლემები თქვენს ყოველდღიურობაში, როდესაც მათთან აქტიური კომუნიკაცია გაქვთ, რა არის ის საჭიროებები, რომელიც მათ აქვთ და რა საჭიროებებზე ვერ სცემს ადეკვატურ პასუხს ჩვენი სახელმწიფო. მადლობა შეკითხვისთვის და ჩვენ ხანდაზმულ მოსახლეობას განსაკუთრებულად ვულოცავ ამ დღეს კიდევ, იმიტომ რომ მათ ძალიან ბევრი ყოველდღიური შრომა გაერეს იმისთვის, რომ და ბევრი წინააღმდეგობაც იმისთვის, რომ ეს ქვეყანა მაინც როგორ იქნება, გვაქვს რომელიც ისე ჩვენ ამ შრომებს რომ იყოს უკეთესი, მათ ძალიან ბევრი აქვს გაკეთებული, თუმცა სამწუხაროდ მათი შრომა ჩვენ როგორც საზოგადოებამ და ხელისუფლებამ ვერ და არ დააფასა, იმიტომ რომ ისინი როგორც თქვენ თქვით ვიდეოშიც როგორც ახსენე, მხოლოდ არიან რაღაც 220 ლარიანი პენსიის ამა, რაც დღეის მონაცემებითა და არც მარამდე ახლა დაუფასებული ლარის პირობებში ნამდვილად ვერ უზრუნველყოფს მათ კონდეთ არჩევანის თავისუფლება და იცხოვრონ ისე როგორც მოკლედ მათი გადაწყვეტილება, ან მოკლედ მათი რაღაცა გეგმა იყო, ხო, ახალგაზრდობაში სამწუხაროდ და მძალგული მწყდება. ჩვენ არც ახლა გვაქვს ძალიან ნათელი გეგმა და ხედვა, რომ ხელისუფლებას აქვს გააზრებული დაბერების პოლიტიკა, არ და ყველა ჩვენც კი, რომლებიც ახლა ხოლმე ახალგაზრდულად გამოვიყურებით, ან შედარებით უფრო შუა ასაკის ადამიანები გვიყურებენ, ასე კი დაბერების ასაკემ 60 წელი მოდის მალე, ანუ ყოველწლიურად ჩვენ უახლოვდებით ესე კი დაბერების ასაკს და ჩვენ შეიძლება ზუსტად ასეთი დაუცველ მდგომარეობაში აღმოჩნდეთ, კი არა, ხელისუფლებამ აღმოგვაჩინოს, როგორც ჩვენ ხანდაზმულები ყავს, საერთოდ ყოველ დღის წესრიგებს მიღმა ყოველთვის და ისინი სამწუხაროდ ხათაშორის ის რაც საშეღავათო პოლიტიკაც ესე იგი ხელისუფლება გაატარა, ძალიან პრინციპში მისასამებელია, ხო, ესე იგი გადასახადებისგან გათავისუფლება კომუნალური და ასე შემდეგ. ამ შესახებაც კი ინფორმაციას ეს ხანდაზმულები პანდემიის პირობებში იგებდნენ ძალიან გვიან. ძალიან გვიან და საინტერესო იყო ძალიან ერთი ფაქტი, რომ ჩვენ სატელეფონო ინტერვიუების დროს როცა გვეუბნებოდით, რომ იცოდნენ თუ არა ამ შეღავათის შესახებ, ბევრ მათგანმა არ იცოდა და მართლა აბსოლუტურ უმრავლესობამ არ იცოდა, ბევრმა არა. და ვინცაც გაგონილი ჰქონდა, დაბეჭდებით არც ჯეროდა, რომ იყო სიმართლე. და გულ დასაწყვეტე და გულსაკლავია, რომ მათ სახელმწიფოს იმდენად არ ჯერათ, რომ ხელისუფლება რასაც მკვიდრდება, იმიტომ რომ ბევრჯერ იხილა, ხო, განსაკუთრებით იმ ჯგუფმა, იმედ გაჭრება სხვადასხვა სახელმწიფო ჯგუფების მხრიდან, ესეც არ ეგონათ, რომ აი მართლა მოუხდნენ თუ არა კომუნალურ გადასახადებს. აი ჩემთვის ახლა შემაშფოთებელი კი არა და ძალიან გულდასაწყო და გასაკვირი იყო მაგათი ეს დამოკიდებულება, მაგრამ ფაქტია. ნანა, თქვენ როდესაც ვიდეო ჩაწერეთ, მთელი რიგი საჭიროებები ახსენეთ, მათ შორის იყო მობილურის და ტელევიზორის
აუცილებლობა. საინტერესოა, თუ გამოჩნდა დამატებით სხვა საჭიროებები, რაც ხანდაზმულ ადამიანებს ესაჭიროებოდათ თქვენს მუნიციპალიტეტში, და საერთო ჯამში როგორი იყო მოქალაქეობის ჩართულობა? კი, ვიდეოში როცა საუბრობდით, ესე იგი მას მერე პრინციპში ცოტა დრო გავიდა, მაგრამ კარგია ის, რომ საზოგადოებრივი დონაციებით ყველა ხანდაზმულს, რომელსაც ჩვენ მუნიციპალიტეტში არ ჰქონდა მობილური ტელეფონი, ანუ კავშირი სამყაროსთან და გადაუდებელ დახმარების მიღების შესაძლებლობა, ან ყველა ხანდაზმულს უყიდეთ ტელეფონი და ძალიან დიდი მადლობა ყველა ესე იგი დონაციის გამოყენებს, იმიტომ რომ როცა სამწუხაროდ ხელისუფლება ვერ იღებს ხოლმე სრულად პასუხისმგებლობას ამ ჯგუფზე, ამ სხვა ჯგუფებზე, და სამბინერო მოქალაქეები ძალიან მზადარიან ხოლმე, თუმცა რა თქმა უნდა ყველას ვერ გაწყდება ეს დონაცია და სიღმართ მუნიციპალიტეტის იქით ჩვენ ტელეფონები ხანდაზმულებისთვის არ გადაგვეცია, იგივე იყო ტელევიზორებზე, თუმცა ტელევიზორი არასაკმარისი რაოდენობით შეგვიკრებდა, მაგრამ ზედაზე იმედია მივაწვდით. რა საჭიროებაც დავინახეთ ამ განსაკუთრებით ეს ტელეფონების გადაცემის პროცესში, იყო ყურადღების და მათი რესოციალიზაციის მოთხოვნილების საჭიროება. და აღმოჩნდა, რომ ესე იგი განსაკუთრებით ეს ბოლო დღეებში თვითონ ესე იგი ეს ხანდაზმულები თავისი ინიციატივით, როცა იგებენ როცანის კაფეში ასევე არის ხანდაზმულთა კლუბი, რაც ნიშნავს იმას, რომ ანუ ამ სივრცეში ამ სხვადასხვა ინტერესების მქონე ხანდაზმულებს შეუძლიათ მოვიდნენ და მაგალითად კულინარიის კლუბში ან ისტორიის კლუბში, ლიტერატურის კლუბში და სხვადასხვა აქტივობებს გეგმავენ ხოლმე ეს ინტერესთა კლუბები ხანდაზმულების და თვითონ ხოლმე ამ კლუბებში გაწევრიანება. ერთი პრობლემა და რაც მნიშვნელოვანი პრობლემა არის ის, რომ ტრანსპორტირების პრობლემა ხომ ესე იგი შიდა საწყო რეგიონებში, ხო, თვითმმართველობებში, სოფლიდან სოფლამდე და ისედაც სოფელში დიდ მაძირს ეს ხანდაზმულები ფეხით ვერ გადიან, ნაწილი ხო ჯამთულობის მდგომარეობა ვისაც აწუხებს და სოფელს შიგნით გადაადგილების პრობლემები აქვს და ამიტომ ჩვენ ახლა მოგვიწევს, რომ დამატებითი რესურსები მოვიძიოთ იმისთვის, რომ ხანდაზმულთა კლუბის საქმიანობაში მეზობელი სოფლის ხანდაზმულებით ჩაერთოთ. იდეაში ეს არის მუნიციპალური სერვისი, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ამას ვაკეთებდეს რა თქმა უნდა ადგილობრივი თვითმმართველობა, იმიტომ რომ ყველა აი და როგორი ხარ და მოგწოს რა, ესე იგი ევროპაში იქნება ეს თუ ამერიკაში ის კერა სხვადასხვა ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებში არის უკვე ხანდაზმულთა დღის ცენტრები, სადაც ხანდაზმულები მიდიან და სხვადასხვა აქტივობებით კარგდებიან, ანუ ესე იგი მუდმივად სწავლობენ და მუდმივად ერთვებიან კულტურულ ცხოვრებაში. ეს ჩვენთან არ დაწყებული და იმედი მაქვს რომ ეს მუნიციპალიტეტში ერთ-ერთი პირველი აქტიური დღის ცენტრი იქნება. ეხლა ნანა, ნამდვილად რომ სწავლა, განათლება მითუმეტეს კულტურასთან დაკავშირებული ნებისმიერ საკითხს ასაკი არა აქვს, ბუნებრივია აუცილებლად ნაკითხოთ აი თქვენი გამოცდილების შესახებ, აი პანდემიამ რა გასწავლათ, აი ეს პერიოდში ბუნებრივია რომ მეტად გამძაფრთა ის სოციალური პრობლემები, რომელიც ამ ჯგუფს ახასიათებს და ჩვენ გვაინტერესებს ზოგადად აი ამ გვარი სოციალური სივრცის არარსებობა ქვეყანაში, უფრო თუ დავწუმანდებით თითოეულ მუნიციპალიტეტში, რა პრობლემებს ქმნის თუ არა ეს კომუნიკაციის პრობლემას, თუნდაც საკუთარი ასაკთან მიმართებაში სახელმწიფოს დამოკიდებულებას რა პრობლემებს ქმნის და არის თუ არა გამოსავალი მსგავსი სივრცეების არსებობა იმისთვის, რომ რაღაც სოციალური იზოლაცია არ მოხდეს, რაც ბოლო დღეების და ბოლო თვეების განხილვის აქტიური საგანია. ძალიან კაი შეკითხვა იყო, იმიტომ რომ ამ პანდემიამ გვაჩვენა, რომ ჩვენ საზოგადოებაში ხანდაზმულებს უყურებთ როგორც ხორცმეტებს, ანუ საზოგადოების რაღაცა დამატებას, არასაჭირო დამატებას, ანუ ერთ იმიტომ რომ ჩვენ ხშირად გავიგეთ განცხადებები მათ შორის ეკრანებიდან სამწუხაროდ და მე ძალიან გულიწყლება ხოლმე, რომ მოკლედ ეთერს უთუოდ ხოლმე ეგეთ ადამიანებს, რომლებიც ამბობენ, რომ ისინი მაინც წასასვლელები არიან. ჩემთვის აი გასაკვირია შემაშფოთებელი არის, აი არ ვიცი, ყოველდღე არა ადამიანურია ეს დამოკიდებულება ცოცხალი მოკლედ მოქალაქის ადამიანის მიმართ. გვაჩვენა, რომ აი როგორი განწყობა ჰქონდა ჩვენ გუნდს, რომ სამწუხაროდ ხელისუფლებაც ეგრე უყურებს, როგორც სამსულე ჯგუფს, და მაგიტომ მარტო არჩევნების წინა დღეებში არიან ხოლმე ისინი და წინა თვეებში ან წინა კვირებში არიან ხოლმე აქტუალური ჯგუფი, დანარჩენ შემთხვევაში ყველა მხრი მოცილებული აქვს ზრუნვა ამ ჯგუფზე, ხო, იმიტომ რომ თუნდაც რაღაც თქვენ თქვით, რომ ესე იგი არ არსებობს ხანდაზმულთა დღის ცენტრები, მან მათი რესოციალიზაციისთვის და ჩვენ ხუჭავთ თვალს და ვამბობთ, რომ ეს არის ნორმა, რომ ისინი მთელი დღე ისხდნენ სახლში და მხოლოდ ჰქონდათ ბებიის და საყვარელი დედის ან საყვარელი ბებიის სტატუსი.
ма мис икит როგორც цоцхал როგორც мутмилат განვითარებულ ესე იგი განვითარება და ადამიანს და მოქალაქეს ჩვენ არ უყურებთ და ესეთი ცენტრების არ არსებობს და ესეთი ჩვენის კაფე როგორიც არის ხო ესეთი ჩვენის კაფე ახალგაზრდული სივრცეა ძირითადად შეგეთქოს რაღაცა ცირა კუბა სათემო სივრცეც გაჩნდა ეგეთი სივრცეების შექმნას მათ შორის მოქმედი ერთადერთი ხელისუფლება მე მახსოვს 2012-13 წლებში ან ესებნენ რომ აი ზაასი ახალგაზრული ცენტრი რაც სამწუხაროდ ერთიც არ არის აქამდე გაკეთებული ყოველ შემთხვევაში ჩვენ არ ვიცით მუშა ახალგაზრული ახალი ცენტრები ან ესეთ სივრცეში ახალგაზრული სივრცეშიც კი სადაც არსებობს ხო ანუ ძველი ახალგაზრული სივრცეები ღანდეს მოთა ესე იგი რესოციალიზაცია და ინტეგრაცია იმიტომ რომ ჩვენ ვიცადეთ ესე ძალიან კარგად გამოდის ხო ესე იგი ახალგაზრდების და ბავშვების და ხანდაზმულების პროგრამების საგანმანათლებლო პროგრამის ეფექტურად დადგმა არის მარცხლა ხელისუფლების გასაკეთებელი ანუ ჩვენ ძალიან კარგია რომ სოციალიზმის კაფე ჩვენი ინიციატივით საზოგადოების ძალიან მაღალი მხარდაჭერით რისთვისაც უღრმესი მადლობა საზოგადოების თითოეულ წევრს ვინც სხვადასხვა ტიპის კონტრიბუციას აკეთებს ყოფილის კაფეზე ასე იგი ახალ ინიციატივებისთვის მაგრამ ეს ერთეული ინიციატივა მხოლოდ ყოფნის ორი მაქსიმუმ სამ მუნიციპალიტეტს აი დარაგაშო მაგალითად ხანდაზმულმა რომელიც ხორობს საგარეჯოში რომელსაც ასევე არ აქვს ტელეფონი ასევე არ აქვს ტელევიზორი ასევე არ შეუძლია საერთოდ ასე იგი რესოციალიზაცია ხო საზოგადოებრივ ცხოვრებაში მონაწილეობის მიღება ხო და ეს პასუხისმგებლობა ბოლოს რა თქმა უნდა მაინც ესე იგი რა ვიცი გვინდა თუ არ გვინდა და ჩვენ ძალიან გვინდა იმიტომ რომ ესე იგი შემდგარი სახელმწიფო ნიშნავს იმას რომ იგი თანაბრად იღებს პასუხისმგებლობას განსაკუთრებით ეხლა მიმდინარე მოწყობილ ჯგუფებზე ეგეც ჯგუფებზე ფასს უჭაბს და იმიტომ რომ ისინი აი შეხოზულები არა სახლებში და ისინი ხმას არიღებენ თავის უფლებებზე იმიტომ რომ მათაც საზოგადოებამ დავაჯერეთ რომ შენ იყო სახლში შენ ხმა არ ამოიღო შენ უფლებებზე და თუ ამოიღებ ფოტოშორის რაღაცა წილად მიგვიძნია ხომ რა საზოგადოება მერე მათაც ხელგაშლილი არ ხდება მათ პროტესტებს და მოთხოვნებს იმიტომ რომ აი მათ შორის ხანდახან შვილიშვილებიც ოჯახის წევრებიც ის კი არა ძალიან სამწუხაროა რა გუთხრათ შვილიშვილებსაც ოჯახის წევრებსაც და სახელმწიფოსაც უფრო მეტი ყურადღება ხანდაზმულ ადამიანებს დიდი მადლობა ნანა სტუმრობისთვის და ამ თემებზე საუბრისთვის სამწუხაროდ დრო უკვე გვეწურება გადაცემის თუმცა აუცილებლად დაუბრუნდებით ამ თემებს და შევეცდებით გავაშუქოთ სხვადასხვა ფორმატით მადლობა ნანა და წარმატებებს გისურვებთ ბუნებრივია თანამშრომლობაში მოხდა ძალიან დიდი და გამიხარდება ასე ხარდაზმულთა ოჯახში დაალდობის საკითხებზე თუ შევეხებით იმიტომ რომ ესეც დაალდობის ძალიან სამწუხაროდ დაფარული მაგრამ ძალიან ინტენსიური ფორმა აუცილებლად რა თქმა უნდა ადამიანების უფლებები ჩვენი ერთ-ერთი მთავარი საკითხია დავემშვიდობთ ჩვენ ნანას და ბოლო გაცემის ბოლოს სახელმწიფოს დემოკრატიულობის ერთ-ერთი მთავარი აქტორის თავისუფალი მედიის შესახებ გვინდა გესაუბროთ 19 წლის წინ გამოვიდა გაზეთ ბათუმელების პირველი ნომერი 2010 წელს კი ბათუმელებმა ონლაინ გამოცემა ნეთ გაზეთს დააფუძნა ჩვენ კოლეგებს ვულოცავთ ამ დღეს და ვუსურვებთ ყოველთვის მყარად ყოფილიყვნენ თავისუფალი სიტყვის სადარაჯოზე ვილოცავთ დაბადების დღეს და ეს იყო ჩვენი ბოლო ჰეშტეგი დღეისთვის. ივანე, ჩვენ დავბრუნდებით ხვალ უკვე ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად, გვიყურებდით, ჩვენ შემოქმედებით გუნდთან ერთად, გემშვიდობებით ხვალ ზუსტად 19 საათამდე. კარგად ძანდებოდეთ.